დიდება ღმერთს მისი დიდი ოჯახისთვის, ამინ. მინდა დღეს ვილაპარაკო ისევ წინა მსახურებაზე ვილაპარაკე თუ ღმერთის სიყვარულს რა მოაქვს ადამიანის ცხოვრებაში, რაზე გავლენა მოაქვს ადამიანის ცხოვრებაში და შესავალში ყურადღება გავამახვილე თუ რისთვის არის საჭირო ღმერთის ცოდნა, ღმერთის თვისებების ცოდნა. იმიტომ რომ ჩვენ უნდა გქონდეს წარმოდგენა ჩვენ ღმერთზე. ბევრისთვის ღმერთი შეიძლება მკაცრი მოსამართლეა, ზოგისთვის ისეთი სიკეთეა, რომ ყველაფერზე თვალს ხუჭავს ღმერთი და ყურადღებას არაფერს არ აქცევს. და გავამახვილეთ ყურადღება, რომ სწორი წარმოდგენა ღმერთზე ნიშნავს იმას, რომ ადამიანს გქონდეს სწორი ლოცვები, სწორი ცხოვრება, სწორი ქცევები. დიდი მნიშვნელობა აქვს, რამდენად იცნობ ღმერთს და როგორ იცნობ ღმერთს, იმიტომ რომ ეს განსაზღვრავს პრინციპში იმას, როგორი მორწმუნე ხარ შენ. როგორ იცნობ შენ ღმერთს, ის განსაზღვრავს შენს ლოცვას, შენ ქცევებს და საერთოდ შენს ყოველდღიურ ცხოვრებას. დანიელის მე-11 თავის 32 მუხლიდან მოგიყვანეთ მაგალითად კიდევ წავიკითხავ ამ მოღს. თავისი ღმერთის მცოდნე ხალხი კი სიმტკიცეს გამოიჩენს და იმოქმედებს. ეს იმ კონტექსტში არის, როდესაც ქვეყნიერებაზე იქნება სიზნელეები, სიცრუე, მაგრამ მრავალი ცდუნდება იმ პერიოდში, მაგრამ დანიელი ამბობს, რომ თავისი ღმერთის მცოდნე ხალხი. ღმერთი ერთი შეხედვით შეიძლება ყველა მიცოდეს, ყველამ შეიძლება ილაპარაკოს ღმერთის შესახებ. მე მჯერა ღმერთის, მე მწამს ღმერთის. და ალბათ მით უმეტეს ამ დარბაზში, ეკლესიაში ყველა ადამიანი იტყვით, რომ მე მორწმუნე ვარ და ვიცნობ ღმერთს, მაგრამ მინდა გითხრათ შემოძრფასება, ბიბლია განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებს ამ სიტყვაზე და დანიელი საინტერესოა ვის ელაპარაკებოდა ურძმუნო ხალხს, წარმართ ადამიანებს. დანიელი და საერთოდ წმინდა წერილი დაწერილი არის მორწმუნეთათვის. დანიელი წერდა ებრაელი ხალხისთვის, რომლებიც მორწმუნეები იყვნენ. და მათ ეუბნება ასეთ სიტყვას, რომ თავისი ღმერთის მცოდნე ხალხი იმ პერიოდში სიმტკიცეს გამოიჩენს და იმოქმედებს. ამიტომ შემოძრფასებაა, დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ იცნობდე შენ ღმერთს როგორიც არის. არა უბრალოდ იცოდე მის შესახებ, რომ ღმერთი ასეთია. მე ბევრი ვიცი შეიძლება ყოველდღიურად ჩვენ შეიძლება ვეცნობით პრესას, ვიცით მაგალითად ამერიკის პრეზიდენტის ზოგიერთი თვისებები, ქცევები, არაპროგნოზირებადი ხასიათი, ვიცით გამოჩენილი პიროვნებები შეიძლება რაღაცეები შორიდან რა ინფორმაციების გვესმის ჩვენ. მაგრამ ადამიანები, რომლებიც პირადად იცნობენ ამ პიროვნებებს, მათ სხვანაირი წარმოდგენა აქვთ ხოლმე ადამიანებზე, ვისაც პირადად უკვე გაიცნობენ. ხედავენ მის თვისებებს, მის ხასიათს, მის ბუნებას და ბუნებრივია, მათ უფრო მეტი შეუძლიათ თქვან ამის შესახებ. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ ოდესღაც იობიც იცნობდა ღმერთს, მაგრამ როდესაც ღმერთი ღრმად შეიცნო, იობის საბოლოო სიტყვები მის სიგნის ბოლოში წერია ასეთი რამ, აქამდე ყურმოკვირვით გიცნობდი ღმერთო, მაგრამ ეხლა პირისპირ ხედავ. მან იხილა ღმერთის დიდება, მან იხილა ღმერთის მადლი იმ სიზნელეებში, შეიცნო ღმერთი უფრო ღრმად და რაც მანამდე იცოდა, მან ჩათვალა ყურმოკვირვად. ყურმოკვირვული რა არის? ამბები, რომელიც გვესმის ხოლმე, ხო? ხშირად ეს გამოთქვა ნაცნობი არის, რომ ყური მოვკარი რაღაცას. რას მოკარი ყური ამ დროს ვიღაცამ რაღაც თქვა. შენ ყურმოკვირვად იცნობ ღმერთს თუ პირადად იცნობ ღმერთს, ამას აქვს უდიდესი მნიშვნელობა. და ჩვენ შემოძრფასაც ვავდადებო ღმერთს უპირველეს ყოვლისა. არ შევსდეთ ერთ რამეში, ზოგიერთი ადამიანი მხოლოდ ემოციებით ლაპარაკობს. ყველას რომ შეგეკითხოთ თქვენ, შეიძლება ღმერთზე სხვადასხვანაირად ილაპარაკოთ. ვინ როგორ განიცადეთ, ვინ რა იგრძენით. და ადამიანები ხშირად ადამიანებს უმოწმებენ მხოლოდ თავიანთი გრძნობების მიხედვით. ზოგმა შეიძლება მარტო სიყვარული გამოსცადა, ზოგმა სიკეთე, ზოგმა კიდევ სხვა რამ. არ შეიძლება ღმერთზე სამხრევად ლაპარაკი. არ შეიძლება ღმერთზე შენი ემოციებით ლაპარაკი. არ შეიძლება ღმერთზე მხოლოდ იმ გამოსtildeებით ლაპარაკი, რაც შენ გაგაჩნია. მაგრამ ჩვენ ღმერთი უპირველეს ყოვლისა უნდა შევიცნოთ, არა გამოცხადებებით, არა ჩვენებებით და არა წინასწარმეტყველებებით. ღმერთი უნდა შევიცნოთ უპირველეს ყოვლისა წმინდა წერილის მიხედვით, იმიტომ რომ ღმერთი თავის თავს გვიცხადებს ჩვენ ბიბლიის მეშვეობით და სადამდე წმინდა წერილი გვიცხადებს ღმერთის არსებას, მის თვისებებს და მის ხასიათს, იქამდე ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ და შევიცნოთ. ამინ. ხანდახან ბიბლიის მკითხველებს მინდა გითხრათ, რომ
აი არ დაგბადებიათ ისეთი შეგრძნება, როცა ბიბლიის კითხვა დაიწყეთ, რომ ბევრი უსარგებლო ისტორია არის. აი რაში გამომადგება ახლა ეს მე? აროდესაც კითხულობთ ხოლმე იმან ეშვა, არ დაგბადებიათ ფიქრი, რომ რა საჭიროა ახლა ეს? შენთვის შეიძლება გენეალოგია არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ეს ისტორია არის. ეს ბიბლიურ ჭეშმარიტებას გველაპარაკება, რომ ეს ადამიანები დაწყებული აბრამიდან, როცა არის აბრამმა ეშვა და ჩამოდის შემდეგ ქრისტემდე, ეს იცით რას გვაჩვენებს? იმას გვაჩვენებს, რომ ეს მითი და ლეგენდა კი არ არის, ეს რეალური ისტორია არის. ეს რეალური პიროვნებები იყვნენ. ეს რეალური გენეალოგია არის. ეს იგივე არის. ახლა შეხვიდე შენი საგვარეულო არქივი მოძებნო არქივში და გაიგო შენი პაპის შესახებ ვიღაც იყო, ხო? და იმისი შვილი ვინ იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამასინათ ერთი მირეკავს სხვა ქვეყნიდან დაიწყო ჩვენი საგვარეულო გენეალოგიის გამოკვლევა. იმდენი რაღაცა გაომიგზავნეს და მაჩვენეს, მე თვითონაც არ ვიცოდი. მე სადამდეც ვიცოდი, გადმოცემებით ვიცოდი, მაგრამ უფრო შორს ვითხეს და რატო დაბერეკეს, რომ ვამოყოფ ჩვენი გვარის ასეთი აბა პიროვნება რო ხარ, ამდენი შვილი, გვარის გამგზელებელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირადად ვიქნებით მოხარული, რომ გაგიცნოთო. ეს არის ისტორია და გენეალოგია, შემოძრფასება. ასევე ბიბლია გველაპარაკება და ბიბლიის კითხველები როცა ვიწყებთ კითხვას, არა? ხშირად ჩვენთვის ეს არაფერს არ წარმოადგენს და გადავახტებით ხოლმე იქით გადავალთ. დიახ, შეიძლება ბევრი არაფერი მოგცეს, მაგრამ იმის შემეცნება, რომ ღმერთი სახელებით იცნობდა ყველას და შენ სახელით გიცნობს დღეს. იცის დაწვრილებით ღმერთმა, საიდან წამოხვედი, როგორ წამოხვედი, შენი წინაპარი ვინ იყო? ის კი არა ღმერთმა ისიც იცის შენი შვილი და შვილთაშვილი ვინ იქნება. ცოცხალ ღმერთს დიდება ამისთვის. ის დიდებული ღმერთი არის. შემდეგ როდესაც ბიბლიურ ისტორიებს ვეცნობით ჩვენ და ვკითხულობთ ბიბლიურ ისტორიებს, იმ ბიბლიურ ისტორიებში ჩვენ ნებისმიერი ადამიანის ისტორიაში იოსებია, დავითია, დანიელია თუ ასე შემდეგ ჩვენ ვხედავთ კონკრეტულ ისტორიას, კონკრეტულ მომენტებს, სადაც ღმერთის ხასიათი და ბუნება ჩანს, ცოცხალ ღმერთს დიდება. ეს არ არის წიგნი ადამიანებზე და ადამიანების ისტორიებზე. ეს არის წიგნი, რომელიც გველაპარაკება ცოცხალი ღმერთის შესახებ. ამიტომ შეიყვარეთ ბიბლია და უფრო ყურადღებით წაიკითხეთ ყოველდღიურად. დიდება უფალს ამისთვის. ღმერთს განსხვავებული ხასიათები აქვს: სიყვარული, სიწმინდე, მოწყალება, სამართლიანობა, ყოვლისმცოდნეობა, ყოვლის შემძლეობა, უცვლელობა და ყველა ხასიათის უკან დგას რაღაც, რაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ. და ჩვენ წინამსახურებაზე ვლაპარაკობდით ღმერთის სიყვარულზე და გავამახვილეთ ყურადღება და ვთქვით, რომ ადამიანი არის ისეთნაირად შექმნილი, რომ საჭიროებს რომ უყვარდეთ და ასევე საჭიროებს რომ უყვარდეს. რატომ? იმიტომ რომ ღმერთმა სიყვარულით შექმნა ადამიანი. ჩვენ სიყვარულით შექმნილები ვართ და ჩვენი შინაგანი არსება ქვეცნობიერად მოითხოვს იმას, რომ შეყვარებული იყოს ვიღაცის მხრიდან. ჩვენ ყველას გვაქვს სურვილი, რომ ჩვენს გარშემო ადამიანებს უყვარდეთ. რომელს გსიამოვნებთ, რომ ვიღაცას ზულხართ. ყველას გსიამოვნებთ, რომ გვიყვარდეს, იმიტომ რომ სიყვარულით ვართ შექმნილები ჩვენ. მაგრამ როგორც უნდა გსიამოვნებთ, რომ გვიყვარდეს, ასევე ჩვენ შექმნილები ვართ იმისთვის, რომ ვიღაც გვიყვარდეს. ჩვენი ახლობელი გვიყვარდეს, ჩვენი მოყვასი გვიყვარდეს, ჩვენი ოჯახის წევრი გვიყვარდეს და რატომ? იმიტომ რომ ეს ღმერთის ბუნებიდან გამომდინარე იყო. მან სიყვარულით შექმნა ადამიანი. ცოცხალ ღმერთს დიდება. ამიტომ პირველი რაც მინდა გითხრათ ძრფასებო, როგორი უკმაყოფილოს არ უნდა იყოს შენი ცხოვრებით, მადლიერი იყავი შენი ცხოვრებისა. ამინ. მადლიერი იყავი იმისი, რომ სიცოცხლე გაქვს მოცემული და ბოძებული ამ ქვეყანაზე. შეიძლება უკმაყოფილო იყოს შენი სამსახურით, უკმაყოფილო იყოს შენი ოჯახით, უკმაყოფილო იყოს შენს გარშემო ყველაფრით და ამბობდე საერთოდ რატო არ ამ ქვეყანაზე. მაგრამ მადლიერი იყავი იმისა, რომ ღმერთის წინაშე პიროვნება ხარ, მან სიცოცხლე მოგცა შენ. ამიტომ შენ ცხოვრებაში შენ შეგიძლია ყველაფერი შეცვალო. შენ ცხოვრებაში შეგიძლია ყველაფერი ნეგატიური შეცვალო ღმერთის სიყვარულის მიხედვით. ნუ დანებდები, ნუ იქნები უბრალოდ შენ დამონებული რაღაცას. ნუ იქნები უბრალოდ დაჩაჩანაკებული რაღაცა მოვლენის წინაშე, იცოდე რომ ღმერთს ყოველთვის შეუძლია შენი ცხოვრების შეცვლა. ჰალელუია, ცოცხალ ღმერთს დიდება. შეიძლება არა ისე როგორც შენ წარმოგიდგენია და როგორც შენ გინდა, მაგრამ ღმერთს თავისი გეგმა გააჩნია. ამიტომ თუ შენ რაღაცით უკმაყოფილ ხარ ცხოვრებაში, ჩაუღრმავდი ღმერთის სიტყვას.
მოძებნე შენი უფალი და ღმერთი შენ ცხოვრებას სხვანაირად შეცვლის, იმიტომ რომ ის სრულილებების ღმერთი არის. ღმერთს დიდება და მადლობა ამ ყველაფრისთვის. მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ გვინდა ხოლმე ჩვენი ცხოვრების შეცვლა, მაგრამ საკუთარი თავის შეცვლა არ გვინდა. სრულილებები იწყება ჩვენ შიგნიდან, ჩვენი შინაგანი გარდაქმნიდან, ჩვენი ღმერთის შეცნობიდან. აქედან მოდის სრულილებები, მოდის სრულილებები შენში, შენს ხასიათში, შენს ბუნებაში და შემდეგ სრულილებები მოდის შენს ცხოვრებაში. ამინ. მოდი მივაგოთ ღმერთს ამისთვის ქებადიდების ხორბლი. ჰალელუია. ჰალელუია. იდება უფალს ამისთვის. ღმერთის სიყვარულზე როდესაც ვილაპარაკეთ, მე რამოდენიმე მომენტზე გავამახვილე ყურადღება და მოკლედ გეტყვით, რომ ღმერთი უპირველეს ყოვლისა სულიერ ზეგავლენას ახდენს ადამიანის ცხოვრებაზე. და ეს გამოიხატება რაში? პირველი, ქრისტეს ჯვარზე სიკვდილი. ამენ. აქედან ვიწყებ ჩვენ მორწმუნეები ათვლას ღმერთის სიყვარულისა. იმიტომ რომ წერია, ღმერთი ამით გვიჩვენებს თავის სიყვარულს ჩვენდამი, რომ ჯერ კიდევ ცოდნილნი ვიყავით, როცა ქრისტე მოკვდა ჩვენი გულისთვის. ამენ. ჩვენ ქრისტიანები და მორწმუნეები აქედან ვიწყებთ ღმერთის სიყვარულის ათვლას, ქრისტე მოკვდა ჩვენი გულისთვის. ჯერ კიდევ მაშინ, როცა ჩვენ ჯერ კიდევ ცოდვილები ვიყავით. იმისი გააზრება, რომ პატარა როცა დავიბადე, აი ეკედავ როცა დავრბოდი მე ქუჩებში, ვიზრდებოდი ჩემს ცოდვაში, ჩემს გულის თქმებში, სანამ ქრისტე შევიცანე. თურმე ქრისტე უკვე ჩემი გულისთვის გაცილებით ადრე საუკუნეების უწინ მოკვდა ჩემი ცოდვებისთვის ჯვარზე. და ღმერთი თავის სიყვარულს ბიბლია ამბობს ამით მიჩვენებს მე, რომ შვილო შენი გულისთვის ჩემი შვილი უკვე მოკვდა ოდესღაც, როცა შენ ჯერ კიდევ ცოდვილი იყავი. ღმერთის ჩანაფიქრში შენ პოტენციური ადამიანი ხარ, ვინც უნდა გადარჩეს. და ღმერთის ჩანაფიქრში ქრისტე მოკვდა შენი გულისთვის უკვე რეალურად, უბრალოდ ჩანაფიქრად კი არ დარჩა. ღმერთმა მოქმედება განახორციელა. თავისი მხოლოდ შობილი ძე, იესო ქრისტე წარმოგზავნო ქვეყანაზე, ჯერ კიდევ მაშინ, როცა ჩვენ კიდევ ცოდვილები ვიყავით და ღმერთმა ამით ყველაფერი თქვა. ეს არის სიყვარულის უმაღლესი გამოხატულება. არაფრით არ დაგვიმსახურებია და უკვე მოხდა რაღაც ჩვენი გულისთვის. ამინ. ამინ ღმერთის ერო. ამაზე უფრო რაღაცნაირი რეაქცია უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ამაზეა დამოკიდებული ჩვენი მუდმივობა. ცოცხალ ღმერთს დიდება ამისთვის. ამენ. ჰალელუია. მეორე რას დავინახეთ ჩვენ, ქრისტეს ღმერთის სიყვარული. მან მოგცა ცოდვებისგან დახსნა და გადარჩენა. ამინ. ჩვენ პოტენციურად ყოველი ჩვენთაგანი კვდება ადამიანი და ყველა ვიცით რომ არც ერთი ადამიანი ცოცხალი არ დავრჩებით ამ ქვეყანაზე. თუ ქრისტეს მოსვლამ არ მოგვისრვა. ყველა ადამიანი განკუთვნილი ვართ იმისთვის რომ გავადრო, მოვკვდებით და წავალთ ამ ქვეყნიდან. აი იქ მუდმივობაში განისაზღვრება ის, ვინ იყავი დღეს შენ აქ. ხარ თუ არა გადარჩენილი შენ. გადარჩენა ოდესღაც კი არ იქნება, გადარჩენა დღეს უნდა მივიღოთ ჩვენ ამ ქვეყანაზე. თუ ჩვენ ქრისტეს გარეშე მოკვდებოდით, მაშინ ბიბლია ლაპარაკობს ჯოჯოხეთზე. ქსიამოვნებს თუ არ ქსიამოვნებს არ მაინტერესებს. ბიბლია ლაპარაკობს ამის შესახებ. როცა შენ მოკვდებოდი, შენ წახვიდოდი ჯოჯოხეთში. რამდენი ადამიანი გაგვისვენებია ჩვენ ეკლესიაში მორწმუნეები გარდაიცვალნენ და წავიდნენ. და ყველა გვახსოვს ჩვენ ალბათ თუ თქვენ არა მე ყოველ შემთხვევაში ამ 46 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი მახსოვს ვინც გავაცილი ამ ქვეყნიდან და იცით როგორები მიდიოდა სულ დარწმუნებულები იმაში რომ ქრისტესთან იქნებოდნენ დარწმუნებულები იმაში რომ უფალთან იყვნენ შეიძლება სტკიოდათ შეიძლება გულიწყდებოდათ რაღაცეებზე მაინც ტოვებ ახლობლებს ყველაფერს მაგრამ და მახსოვს ერთი ხანშესული ადამიანი იყო როცა მივედი სამუგეშებლად აქეთ მან უგეშა და ისე გავომიშვა მე მწამს მაო რომ მოგვდები ვიქნები ახლა უფალთან ჰალელუია ცოცხალ ღმერთს დიდება და მარტო ერთი კი არ იყო უცბად ერთი გამახსენდა ახლა თორე რამდენი ასეთი იყო და იცით რა ამ ადამიანებმა მიიღეს ხსნა და გადარჩენა ამ ქვეყანაზე ამას რატომ გეუბნები ჩვენ ზურფასებო ვინაიდან ღმერთმა ისე შეიყვარა წუთი სოფელი რომ მისცა თავისი მხოლოდ ჩობილი ძე რათა ყოველი მისი მორწმუნე არ დაიღუპოს არამედ ჰქონდეს საუკუნო სიცოცხლე ამიტომ იცით რა შემოზრფასებო ღმერთმა თავისი სიყვარულის სიტყვებით კი არა საქმით დაადასტურა იესო მოკვდა ჩვენი გულისთვის და იესო ქრისტეში ზურფასებო მან რა მოგცა ჩვენ ხსნა და გადარჩენა რომ ყოველი მისი მორწმუნე არ დაიღუპოს რას ნიშნავს ეს ჩვენ ვირწმუნეთ და გავხდით მისი მორწმუნენი ამენ ეს იმას ნიშნავს რომ ქრისტე იმიტომ მოკვდა რომ ჩვენ არ უნდა დავიღუპოთ ჩვენ უნდა გადავრჩეთ
და ვინც მიიღო იესო, ის გადარჩენილი არის. შემდეგი რაც დავინახეთ ჩვენ კიდევ ღმერთის სიყვარული და მოდის პატიება და მოწყალება. ადამიანი ვინც ღმერთის სიყვარულს ღებულობს, მის სიყვარულის გამოხატულებას იესო ქრისტეს ჯვარცმულს, ვინც ღებულობს, ის თავისუფლდება ცოდვის ტყვეობისაგან. დაწერია ეფესელთა 1:7-ში, რომელშიც გვაქვს გამოსყიდვა, მისი სისხლით ცოდვების მიტევება, მისივე მადლის სიმდიდრით. ჰალელუია. ღმერთს დიდება. ეს ყოველი სიტყვა, იმიტომ გელაპარაკებით ზურფასებო, უნდა ვირწმუნოთ, მივიღოთ საკუთარ აღთქმებად. ეს სიტყვა პირადად მეუბნება იმას, რომ იესო ქრისტეში მე მაქვს გამოსყიდვა. მე მაქვს ზურფასებო იესო ქრისტეში ცოდვების მიტევება. არა ჩემი დამსახურებით, მაგრამ როგორც წერია, მისი მადლის სიმდიდრით, მისი მოწყალების სიმდიდრით. როცა ვირწმუნე, რწმენა იმას ხوار ნიშნავს, როცა ირწმუნე, უცბად ანგელოზი გახდი. უცბად თავზე დიდები შარავანდედი დაგადგა და წმინდანი გახდი. რა თქმა უნდა, ამას არ ნიშნავს. მისი მადლის სიმდიდრით, როცა ვირწმუნეთ, მან უკვე გვაპატია. შეგვიწყალა ჩვენ დიდება ღმერთს ამისთვის. ჰალელუია. ამის შემდეგ ზურფასებო, როცა ღმერთი გვღებულობს ჩვენ შვილებად, ის არ იმახსოვრებს ჩვენ ცოდვებს. ეს ჩვენ გვაქვს ადამიანებს ასეთი ხშირად განცდა, რაღაცა მოგვივა ერთმანეთში, ვაპატიეთ ერთმანეთს, გავიდა წლები, კიდევ რაღაცა მოხდა ჩვენ შორის და აი შენ ასეთი და უხსენებთ აი 10 წლისამდელ ამბებს. მაგრამ იცით რა არის, ჩვენი ღმერთი განამეხსიერებაში არ აქვს, ღმერთს კი არ ავიწყდება, გულმავიწყი კი არ არის. მაგრამ ღმერთი იმდენად მოწყალე და პატიებელია, რომ მან ამორეცხა ყველაფერი და შენთან დაიწყო ურთიერთობა სუფთა ფურცლიდან და შენ ხარ მის წინაშე. არა იმით კი არ გიყურებს როგორი ხარ ამ წუთში და რა მოყვა შენ განვლილი ცხოვრებიდან. ღმერთი გიყურებს თავის ძის იესო ქრისტეს მეშვეობით განწმენდილ ადამიანს და ის ღებულობს შენ შვილად. წერია ძვირფასებო, 1 იოანეს მესამე თავის 1 მუხლში. ნახეთ როგორი სიყვარული მოგვცა მამამ, რომ მის შვილებად ვიწოდებით. ქვეყნიერება იმიტომ არ გვიცნობს, რომ ქვეყნიერებმა ვერ შეიცნო იგი. ამენ. ნახეთ ძვირფასებო, მინდა ამ მუხლს კიდევ ერთხელ დაუფიქრდეთ, თუნდაც წინა მსახურებაზე ვილაპარაკეთ. ნახეთ როგორი სიყვარული მოგვცა მამამ, რომ მის შვილებად ვიწოდებით. ჰალელუია. ყველას გავახსოვს ჩვენი მშობელი, ხო ასე არის. მშობლები, რომლების მოგონება შეიძლება თბილად და ტკბილად არის ჩვენ ცხოვრებაში. ზოგიერთ ადამიანს შეიძლება მწარედაც ახსენდება. უბრალოდ შეიძლება თებიდან გადაუხვიო, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ როგორიც არ უნდა ყოფილიყო შენი მშობელი, თუ შენ სიმწარე გახსოვს, სთხოვე უფალს, რომ პატიება მოვიდეს შენს გულში. იმიტომ რომ უპატიებლობა ადამიანის გულში ეს ყოველთვის ძალიან ცუდ რაღაცას იწვევს. ყოველთვის შეიძლება სასურველი, მე ძალიან ხშირად ხვდება, როცა ან ბანაკებში ვარ, თან ახალგაზრდებთან საუბარი მიწევს, ან საერთოდ ადამიანებთან ძალიან ხშირად ხვდებიან ადამიანები, ვისაც ტკივილები ახსოვთ. არ იყვნენ მისი მშობლები ისეთები, როგორიც შეიძლება მას უნდოდა. შეიძლება ისეთი მზრუნველები არ იყვნენ, შეიძლება თავიანთი პრობლემები ჰქონდათ მათაც და ადამიანები იზრდებიან და ეს ტკივილები მოხვება ცხოვრებაში, მაგრამ საჭირო არის, როგორი ტკივილიც არ უნდა მოყვებოდეს აპატიე. გაინთავისუფლე გული, ხელი გაუშვი, იმიტომ რომ იესო ყავს დღეს უფლად და იესო შვილად მიგიღო შენ. ამენ. დღეს შენ მამა ყავს ზეცაში. მარტო აქ კი არა, მამა ყავს ზეცაში. ხანდახან არის ხოლმე რო განცდა, არც დედა ყავს, არც მამა ყავს. ხო არის ადამიანები ვიზდებით, ჩვენი მშობლები მიდიან ამ ქვეყნიდან, მაგრამ ჩვენი მამა ზეციერი მუდმივი არის. ის ყოველი ჩვენთაგანის მამა არის. ამენ. შენი მამა, ჩემი მამა, სხვისი, აი ყველას მამა არის ის და ვინც მივიღეთ ჩვენ იესო ქრისტე მან შვილებად მიგვიღო. ამენ. იცით ხანდახან არის გამოთქმა, რომ ადამიანები ღვთისშვილები არიან, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ღვთისშვილები ედემის ბაღში იყვნენ, მაგრამ ცოდვის შემდეგ ქვეყნიერება გაიყო ღვთისშვილებად და ეშმაკის მონებისგან. მაგრამ იესო ქრისტეში ღმერთი იბრუნებს თავის შვილებს. ვინც იესო ქრისტე ირწმუნა, ღმერთმა შვილად მიიღო. ეს დიდი ოჯახი არის. ქრისტეს ეკლესია ზეგან ზმაემილი მას ახსენა, რომ სტუმარი აღარ ვარ, მაგრამ ოჯახის წევრი ვარ. დიახ, ჩვენ ამ დიდი ოჯახის წევრები ვართ, რომელსაც ქრისტეს ოჯახი ქვია, სადაც მამა ჩვენი უფალია, უფროსი ძმა იესო ქრისტე არის ჩვენი და წერია ებრაელთა მიმართ, კრებულთა შორის,
ჩემს ძმებსთან და დებთან ერთად გიგალობებო შენ. ეს იესოზე არის ნათქვამი. იესო ჩვენ შორის არის და ჩვენ ღმერთის შვილები ვართ. ამენ. აი ეს განცდა უნდა გქონდეს შენ რომ ღმერთის შვილი ხარ და ღმერთი მამა არის შენი. ამენ. ეს გვაძლევს ჩვენ ღმერთთან ძალიან ახლო ურთიერთობის საშუალებას. ღმერთს როცა ადამიანი შორიდან უყურებს, მკაცრი მოსამართლე, დიახ, ის მკაცრი მოსამართლე არის. იმიტომ რომ ღმერთი მართალი ღმერთი არის. მაგრამ თუ შენ უყურებ როგორც მკაცრ მოსამართლეს, ახლო ურთიერთობა ვერ გექნება. მაგრამ თუ შენ უყურებ როგორც მამას მას, რომელმაც იესო ქრისტეში გიხსნა, შენ მას უყურებ უკვე როგორც მოყვარულ მამას. ვისთანაც შეგიძლია მიხვიდე, მიეკრო, ჩაეხუტო, გული გადმოღვარო, სითბო და სიყვარული მიიღო, რჩევა და დარიგება მიიღო. აი ამას გვთავაზობს უფალი შვილობით. თქვენ ჩემი შვილები ხართ, თქვა უფალმა. ჩვენ მონები აღარა ვართ. ჩვენ ხშირად ჩვენი შინაგანი მდგომარეობის მიხედვით შეიძლება მონაცავ ვართ, ყველაფერი ვართ, შორს დგევართ ღმერთისგან, მაგრამ საკმარისია გადადგინა ბიჯი. მის ოჯახში შვილად იგრძენი თავი. იმიტომ რომ ღმერთმა თქვა, თუ შენ მიიღე იესო ქრისტე, შენ უფლად, შენ ხსნელად, უფალმა ყველაფერი გაპატია. ოჯახში მიგიღო, შვილად მიგიღო შენ. ამიტომ დათკბი ამ ურთიერთობით. როდესაც შემოდიხარ ეკლესიაში, მე მინდა ყველას გირჩიოთ ერთი რამ. იცით რა არის? ადამიანებს შეიძლება ხშირად არ აგვაქვს განცდა, ყველაფერი მივიღოთ, შეიძლება რაღაცაზე განაწყენებული ხარ, რაღაცით გადაღლილი ხარ, რაღაცა შენთვის საინტერესო აღარ არის. 46 წელია რაც ეკლესიაში ვარ. 46 წელი მე მგონი ის დრო არის, რომ რაღაცა ერთი და იგივე შეიძლება მოგბეზრდეს. და იცით რა არის? ბიბლიაში წერია, რომ ებრაელ ხალხს ჰქონდათ ასეთი მომენტი ზურფასებო, რომ ღმერთი კიდევაც საყვედურობდა, რომ რითი გადაგღალეთო. ღმერთი საყვედურობდა თავის ერს, რითი დაგღალეთო. იყო დრო, როცა ებრაელი ხალხი დაიღალა, დაიღალნენ თავიანთი რელიგიური წესჩვეულებებით, დაიღალნენ თავიანთი რელიგიური წინამძღოლებით, ყველაფერი დაიღალნენ. და მათ შეწყვიტეს ღმერთთან ურთიერთობა. იცით რა არის? როცა ერთი და იგივე რაღაცას აკეთებ წლების განმავლობაში შეიძლება მოგბეზდეს, მაგრამ ღმერთთან ცოცხალი ურთიერთობა ისეთი რამეა, რომელიც არასდროს არ მოგბეზდება. ღმერთთან ცოცხალი ურთიერთობა ისეთი რამეა, რომელიც არ გღლის შენ. ამიტომ თუ გადაღლილი ხარ, თუ შემოხვედი ამ დარბაზში, თუ შენ მოდიხარ ღმერთთან და რაღაცით გადაღლილი ხარ, რაღაცა უბრალოდ უინტერესო ხდება შენთვის, ერთ რამეს გირჩე, უბრალოდ დაჯექი, მოდუნდი და დატკბი იმ ყველაფრით, რაც ხდება. დატკბი იმ საგალობლებით. შემოდი როგორც არაფრის მცოდნე. ხანდახან ჩვენ ბევრი ვიცით და აი ეს ბევრი ცოდნა, წყალებში ცოდნა, ხელს გვიშლის ჩვენ. მაგრამ დაჯექი როგორც არაფრის მცოდნე. დატკბი იმ საგალობლებით, რომელიც არის, დატკბი იმ ლოცვით, რომელიც მიმდინარეობს, დატკბი იმ სიტყვით. უბრალოდ შენ თავს აიძულე, რომ დატკბი ამ ყველაფრით, დაჯექი უბრალოდ, მოდუნდი. და შენ დაინახავ, უფალი შეეხება შენს გულს. ღმერთი მოსაწყენი პიროვნება არ არის. ღმერთი არ არის ის პიროვნება, ვისთან ურთიერთობითაც შენ მოიწყენ. და თუ ღმერთში შენ მარტო მოსამართლეს ხედავ, თუ მარტო საჯულს ხედავ, რომელიც მკაცრი რელიგიური წესებით გიდგება შენ და პასუხს გთხოვს, მაშინ გაგიჭირდება. მაგრამ თუ შენ ღმერთში ხედავ მამას, მოწყალეს, მპატიებელს, გამგებს და ამავე დროს სამართლიანს, შენ სხვა განცდა გექნება ღვთის მიმართ. მოწიწებაც გექნება, მოშიშებაც გექნება, მაგრამ შენ ღმერთისგან შორს არ დადგები, იმიტომ რომ მასთან ყოფნა ყოველთვის კარგი არის, ყოველთვის სასიამოვნო არის. მას იუმორის გრძნობაც გააჩნია რაღაც მომენტებში. მას ზურფასებო, ყველაფერი გააჩნია, რაც პიროვნებასთან ურთიერთობისთვის არის საჭირო, იმიტომ რომ მან შექმნა ასეთებად. ღმერთმა პიროვნებებად შექმნა ჩვენ. ამიტომ ხანდახან აი ამ გადაღლილობის პერიოდში შენი ნება გამოავლინე და უთხარი უფალო. აი ამ მდგომარეობაში ვარ ახლა. არ არის საჭირო ღვთის წინაშე ლამაზი სიტყვები და ერთხელ კიდევაც გაგიზიარეთ. ძალიან კარგად სულიერად გრძნობ თავს, ლოცულობ და უცბად მოვიდა ასეთი ლოცვა. ღმერთო, აი ახლა კარგად აგრძნობ თავს. ახლა არ მიჭირს შენთან ურთიერთობა. და ეხლა გთხოვ ღმერთო, გაბედულება ხო იცი გვაქვს ამ დროს, როცა კარგად ახარ ღმერთთან, რომ ღმერთი გისმენს, არა? და უთხარი ღმერთო,
აი ახლა მე მჯერა და ახლა ვლოცულობ ისმინე, ახლა ისმინე ჩემი ლოცვა, თუ როდისმე ცხოვრებაში დაინახე, რომ ჩემი გული შენგან განდგომილებაში მოდის და შენ ამას დაინახავ ღმერთო. შეიძლება მე მაშინ ვერ ხედავდი ამას, მაგრამ დღეს გთხოვ, ჩამკიდე ხელი და არ გამიშვა. ჩამკიდე ხელი და არ გამიშვა ღმერთო, დღეს გთხოვ ამას. და მე მჯერა რომ ის ლოცვა ძალაში არის. რაც არ უნდა მითხრან ადამიანებმა, მე მკიცადა ვარ დარწმუნებული იმაში, ვინ ვარ, საით მივდივარ, ღმერთი როგორ მიყურებს და ღმერთი გეგმა ჩემს ცხოვრებაში. შეიძლება ყოველთვის ისეთი არ იყო, როგორც მასასი ამოვნები, მაგრამ მას ახსოვს, რომ ჩვენ მიწის მტვერები ვართ და მიწისგანა ვართ შექმნილები. თავარია შენ მასთან ურთიერთობა უნდა იცოდე. ადამიანებთან ურთიერთობა ერთმანეთში იცი როგორ ყალიბდება, ურთიერთობა ადამიანებში. ადამიანებმა იციან ერთმანეთის საზღვრები, იციან ურთიერთობაში ადამიანებმა მიდგომა ერთმანეთისადმი, სად თქვან, სად უკან დაიხიონ, სად მოიბოდიშონ, სად თამამად მოიქცნენ. დღეს ურთიერთობები ესაც ხელოვნებაა. ამას ადამიანები სწავლობენ ურთიერთობებს ერთმანეთთან. თუ როგორ დაალაგონ ურთიერთობები, თუ როგორ შეინარჩუნონ ურთიერთობები. ჩვენ ზურფასებო ღმერთთან უნდა შეგვეძლოს ურთიერთობების შენარჩუნება, სადღაცა შეგეშლება, როცა შეგეშლება როგორ უნდა მოიქცე, ისიც უნდა იცოდე. სადღაც შეიძლება შენ მეტისი თამამე გამოავლინო, სადღაცა შეიძლება რაღაც იყოს, მაგრამ ისიც უნდა შეგეძლოს მოტრიალება, გამოსწორება, ისე იმ ჩარჩოებში ჩასმა ყველაფრისა. იმიტომ რომ ის ცოცხალი ღმერთი არის. ის არ არის კუდარი ღმერთი, ის არ არის კერპი, ქანდაკება, ხე, ან ადამიანის ხელოვნების ნიმუში, ის ცოცხალი ღმერთია. ჰალელუია, ღმერთს დიდება ამისთვის. ამიტომ ვასებო, როგორც მოყვარული мама, ჩვენ არ გვტოვებს ჩვენ ცხოვრებაში და კიდევ ერთი რასაც ვილაპარაკეთ, რაც დიდი პრივილეგია მორწმუნისთვის. სულიწმინდა ბინადრობს ჩვენში, ამინ. რომელთა ხუთი წავიკითხეთ ჩვენ. ღვთის სიყვარული ჩაგვეღვარა გულებში, სულიწმინდის მიერ, რომელიც მოგვეცა ჩვენ. ამინ. ღმერთი არ შემოიფარგლა მარტო იმით, რომ ბიბლიური წარსული ისტორიებით ან დაწერილი სიტყვით გველაპარაკოს ჩვენ. ღმერთი მარტო ამით არ შემოიფარგლა. მან სულიწმინდის მეშვეობით თავისი სიყვარული ჩაღვარა ჩვენს გულებში. ამინ. ცოცხალ ღმერთს დიდება. ეს უდიდესი რამ არის ადამიანის ცხოვრებაში. ცოცხალი მოწმობა ადამიანის გულში. ისეთ ერთხელ რაღაცა პერიოდი იყო და განსაკუთრებული გამოცხადებები, განსაკუთრებული რაღაცები მქონდა და იცით ისეთ მდგომარეობაში ვიყავი, რომ ყოველ ღამე მინდოდა, რომ რაღაცა განცდა მქონოდა, უფალი დამლაპარაკებოდა და ერთი საღამოც არის, კარგი წიგნი წავიკითხე, კარგად ვილოცე, ყველაფერი კარგად არის, დავწექი და ველოდები უფალო დაველაპარაკე. მაგრამ აირია ყველაფერი. ვარი ხოლმე. არაფერი გამოცხადება არ არის. ღამე გამომეღვიძა დავჩავდი ვარ პირველ სართულზე და თან ფიქრობ ეს რა იყო უფალო, როცა რაღაცა კარგს ელოდები და ამ დროს სულიწმინდამ დაილაპარაკა ჩემს გულში და მითხრა, ჩემს მორწმუნეს მოწმობა შიგნით აქვს და უცბად გამოფხიზდი. მივხვდი იმას ვერფასებოა. შეიძლება ღმერთმა რაღაც გითხრას, დაგელაპარაკოს წინასწარმეტყველის მოშოვებით, დაგელაპარაკოს სიზმარში, მოგცეს გამოცხადება, უშუალოდ რაღაც სხვა განცდა გქონდეს, მაგრამ თავარი მაინც ის არის. ღმერთმა ჩვენ შიგნით მოგცა მოწმობა, ეს მისი სულია, რომელიც მკვიდრობს ჩვენში და თუ მასთან ურთიერთობას განვავითარებთ, სულიწმინდასთან არა როგორც ძალასთან უბრალოდ, როგორც პიროვნებასთან და მინდა გითხრათ, რომ ამაზე ხშირად იმიტომ ვამახვილებთ ყურადღებას, რომ ეს არის ჩვენი ქრისტიანული მოძღვრების ერთ-ერთი ქვაკუთხედი, რომელშიც არ აქვს განსხვავება არც მართლმადიდებლებთან, არც კათოლიკებთან. ყველა ქრისტიანული კონფესია თანხმდება იმაზე, რომ სულიწმინდა ეს პიროვნებაა. დიახ, შეგვხვდებათ ისეთი კულტები ან სექტები, რომლებიც სიტყვიან სულიწმინდა პიროვნება არ არის, ძალა არის, მაგრამ სულიწმინდა ეს პიროვნება არის. ამიტომ სულიწმინდასთან, როგორც პიროვნებასთან ჩვენი ურთიერთობები უნდა განვავითაროთ და უნდა გახსოვდეთ ყოველთვის. და კიდევ ერთ მაგალითს მოგიყვანთ. წინამსახურებაზე არ მომიყვანია. როცა ანანია და საფირა დაისაჯნენ, ვიცით ეს ისტორია, რა თქვა პეტრე მოციქულმა, რომ შეთანხმდითო ცოლ-ქმარს ეუბნება, რომ გეცრუათ სულიწმინდასთან, თქვენ მოატყუეთ არა ადამიანს, არამედ ღმერთს. დები ძურფასებოა. რას გვეუბნება ეს? შეიძლება ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ ხშირად ერთ რამეზე მარტო, რომ
სულიწმინდა და ღმერთი გაიგივებული იყო პეტრეს სიტყვაში, დიახ, იმიტომ რომ სულიწმინდა ეს ღმერთია, წმინდა სამების მესამე პიროვნება, რომელიც დღეს ბინადრობს ჩვენს გულებში. მაგრამ დაუკვირდით, აქ სხვა რაღაცა არის კიდევ. თქვენ მოატყუეთ. არა ადამიანს. ანანია და საფირა ვის ატყუებდნენ იმ დროს თავიანთ შეგნებაში? პეტრეს. სხვა მოციქულებს. ამდენად გავყიდეთ ჩვენი ქონება და მოიტანეს, ატყუებენ. პეტრე მოციქულმა უთხრა, განა სულ თქვენი არ იყო? შენ რასაც შეწირავ ეკლესიას, ეს შენი ნება. ჩვენ არ ვაკონტროლებთ არაფერს, ჩვენ არავინ გვიკონტროლებს არაფერს, რამდენს ვწირავთ, რას ვაძლევთ ღმერთს, ეს ჩვენს ნებაში შედის, ნებაყოფლობითი არის. ანანიას და საფირას შეეძლოთ ნებაყოფლობით. მაგრამ მათ მოინდომეს, რომ გამოჩენილი იყვნენ როგორც გულუხვები, დიდებულები, მოატყუეს და თქვენს აი ამდენად გავყიდეთ. და იცით აქ საქმე ციფრებში კი არ იყო, საქმე ტყუილში იყო. და როცა ადამიანს ატყუებდნენ, პეტრე მოციქულმა უთხრა, შენ მე კი არ მატყუებთ. თქვენ ცდელობა გქონდათ, მოგეტყუებინათ ღმერთი, მოგეტყუებინათ სულიწმინდა. და მოციქული პავლე ამბობს, ნუ შეურაცხყოფთ სულიწმინდას, რომელიც თქვენშია. სულიწმინდა შეურაცხყოფილი რჩება, როცა შენ იტყუები. სულიწმინდა შეურაცხყოფილი რჩება, როცა შენ პორნოგრაფიას უყურებ. როცა არასწორი მოტივები და არასწორი ფიქრები გაქვს, ნებისმიერი ნეგატიური, რომელსაც შენ მორწმუნე ჩადიხარ შენ ცხოვრებაში, დაწყებული შენი არაწმინდა ფიქრებიდან, იცოდე, ამით შენ სულიწმინდა შეურაცხყოფ. და თუ ჩვენ ეს გვესმის, რომ სულიწმინდა ეს პიროვნებაა, ჩვენ მას უფრთხილდებით. იცით როგორ უფრთხილდებით? როგორც უფრთხილდები შენი ოჯახის წევრს, შენს მეგობარს. არასდროს მაგალითად შეიძლება იცის, მაგალითად ცოლმაც, ქმარმაც, რომ თუ მიდრეკილება აქვს უწმინდურებისადმი არ ესიამოვნება არც მის ქმარს, არც მის ცოლს, უფრთხილდებიან ერთმანეთს, ხო? ცდილობენ შემდა გაუფრთხილდეს სულიწმინდასთან ურთიერთობას. სადაც უწმინდურება, სულიწმინდას იქ ადგილი არ აქვს, იქ ვერ ვლინდება. ამიტომ რაც უფრო მეტად გვაქვს შეგნებული, რომ ღმერთის სული ბინადრობს ჩვენში თავის ღმერთის სიყვარულით, უფრო მეტად უნდა მოვიქცეთ მას სიყვარულით. და თუ კი სულიწმინდასთან ურთიერთობას ვერ ვითარებთ, ჩვენ ცხოვრებაში შემოზრფასებულ სულიწმინდა ლაპარაკობს, გვარიგებს, გვასწავლის, გვამხელს, მიგვითითებს ყოველი ჭეშმარიტებისკენ და ჩათვალე, რომ იესოა შენი მეგზური. ამიტომ თქვა იესომ, თქვენთვის უმჯობესია მე წავიდი ამ ქვეყნიდან. იმიტომ რომ როდესაც მე წავალ, სულიწმინდა მოვა თქვენში. ღმერთს დიდება ამისთვის. გაუფრთხილდეთ ამას. და შემდეგი, რაზეც მინდა გავამახვილო ჩვენი ყურადღება, რაზეც უკვე წინამსახურებაზე არ გვილაპარაკია, ღმერთი თავისი სიყვარულით ხელმძღვანელობს ადამიანებს. და ებრაელთა 12:6 წერია. შეიძლება ასე ვთქვათ, რომ ღმერთი თავისი სიყვარულით წვრთნის თავის შვილებს. ალბათ უფრო სწორი ეს იქნება. რადგან ვინც უყვარს, ნახეთ დაუკვირდით, ვინც უყვარს, იმას წვრთნის უფალი, სცემს ყოველ შვილს, ვისაც ღებულობს. მისი სიყვარული გამოიხატება არა მხოლოდ იმაში, რაც აქამდე ვილაპარაკეთ, მის მოფერებაში, მის მადლში, მარტო ამაში არ გამოიხატება ღმერთის სიყვარული. ღმერთის სიყვარული გამოიხატება ასევე აღზრდელობაშიც. ღმერთი არ გვტოვებს ძვირფასებო ჩვენ, მისი სიყვარული ცდილობს ჩვენ ცხოვრებაში, რომ ჩვენ აგვზარდოს. ყოველი მშობელი, ვისაც თავისი შვილი უყვარს, მას წვრთნის, მას ზრდის. და თუ კი რაღაცა ცხოვრებაში აკრძალვებსაც უწესებს, თუ კი ცხოვრებაში რაღაცას არ აძლევს, რაც იმ შვილს უნდა, და ხანდახან კიდევაც შეიძლება გამოსასწორებლად დისციპლინარულ ზომებსაც ღებულობს, მე გულისხმობ ნორმალურ ზომიერებას, მე არ გულისხმობ მშობლის მიერ ძალადობას შვილზე, ცემას, ტყეპას, არა. მე გულისხმობ ნორმალურ დისციპლინარულ აღზრდელობით მეთოდებს, რომელსაც იყენებს მშობელი. ყოველი დისციპლინარული ზომა შვილისთვის არასდროს არ არის სასიამოვნო. დღეს რომ ეკითხებიან, ყველაზე დიდი სასჯელი რა არისო?
წაართვი ერთი კვირით ტელეფონი და ამას დიდი სასჯელებისთვის არაფერი არ იქნება. ცემასაც აიტანს. ყველაფერს აიტანს, ოღონდ ტელეფონი არ წაართვა მას. ყოველ დისციპლინარული ზომა ბავშვს შეიძლება არ ეჩვენება. ან მართებულად, ან სამართლიანად პროტესტის გრძნობა უჩნდება. და იშვიათი არის ხოლმე, მაგრამ მშობლები როცა მივახცევთ ამას, რომ შვილი ხვდება და გეუბნება, კი მამა მართალი იყავი. ვემტყუოდია რა. ამ დროს ხედავთ, რომ მიზანს თითქმის მივახციეთ, რომ მიხვდა ადამიანი. ჩვენი მიზანის ხომ ეს იყო, რომ მიხვედრილიყო. რომ მიხვდება, შემდეგში მეორედ მართებულ ნაბიჯებს გადადგავს. და ჩვენ შვილებს ვზრდით და ვწვრთნით რისთვის, რომ ამ დროებით ცხოვრებაში დადგნენ ადამიანებად, პიროვნებებად ჩამოყალიბდნენ. ხელის სატარებლები კი არ იყვნენ. რამდენი ადამიანი მინახია, როცა ბავშვობიდან ყველაფრის უფლება ჰქონდა მას. მშობლები ანებიურებდნენ, ყველაფრის უფლებას აძლევდნენ, გაიზარდნენ, მშობლები გვერდით აღარ აყავთ და მათ გონიათ, რომ ყველა მათ წინაშე ვალდებულია. ყველა მათ უნდა ემსახურებოდეს, ჩამოყალიბდნენ დიდ ეგოისტებად. პატარები აღარ არიან. და მოითხოვენ გარშემო ყველა მათ ემსახუროს, ყველა მათ გარშემო უნდა ტრიალებდეს, მაგრამ ადამიანები ვინც ნორმალურად გაზრდილები არიან, ისინი პიროვნებებად არიან ჩამოყალიბებულები. ისინი დამოუკიდებელ ცხოვრებას ეწევიან და შეუძლიათ თავი გაიტანონ, რატომ? იმიტომ რომ თავის დროზე მშობლებმა აღზარდეს. და იცით რას ამბობს მინდა წერილი? ჩვენი მშობლები გზურდიდნენ ჩვენ ხან მოკლე აი დროებითი ცხოვრებისთვის, მაგრამ ჩვენი უფალი მწვრთნის მუდმივობისთვის. ამენ. ვერს დიდობა და მადლობა. იცით მუდმივობაში შესვლის ღირსი ადამიანი ვერასდროს ვერ გახდება. მაგრამ ქრისტეს მადლი იმდენად დიდია ჩვენ ცხოვრებაში, მან გვიხსნა და აი ეს ცხოვრებაც ებიტომ მოგოგვბოძებული, რომ ღმერთის აღზრდას უნდა დავექვემდებაროთ. ჩვენ ცხოვრებაში ღმერთი მუშაობს ჩვენზე. როგორ ხდება ზრფასება? პრაქტიკულად, როცა აი ეს სემს თავის ძეს რო წერია, ეს ნიშნავს ზრფასება, როგორც ებრაულ სიტყვის მნიშვნელობაზე ლაპარაკობენ, ეს არის როგორც მამა, რომელიც შვილს ასწავლის. გასაგებად ასწავლის, რომ გაიგოს ამ ადამიანმა. პრაქტიკულად რაში გამოიხატება დღეს ღმერთის წვრთნა ჩვენ ცხოვრებაში? რამოდენიმე პრაქტიკულ ასპექტზე გავამახვილებ ჩვენ ყურადღებას. ცხოვრები პირველი, ცხოვრების სირთულეები, რომელიც გვზრდის ჩვენ. ცხოვრებაში ზრფასება, ჩვენ გვხვდება ადამიანებს, მორწმუნეებსაც გვხვდება ტკივილი, წინააღმდეგობა, მარცხი. ყველაფერი ისე გვაქვს წარმატებულად ყოველთვის ცხოვრებაში. ნუ დაუჯერებთ იმ ქადაგებლებს, რომლებიც გეუბნებიან, რომ მორწმუნე ადამიანს სიზნელი არ ხვდება ქვეყანაზე. იმიტომ რომ წმინდა წერილი ამბობს, მოციქული პავლე ამბობს, რომ დიდი განსასწრებით გმართებს ღმერთის სამეფოში შესვლა. სათა სამეფოში შესვლა. და დერიკ პრინსი იყო ერთი ესეთი კურთხეული მასწავლებელი, რომელიც უფალთან არის. მის ერთ-ერთ წიგნში არის ასეთი აღნიშნა: ნებისმიერი მაჩვენებელი ზეცისკენ, რომელიც გამორიცხავს ტანჯვებს, არ არის ღმერთისგან. ნებისმიერი მაჩვენებელი. ჩვენ გვხვდება გზაზე მაჩვენებლები, მარჯვნივ ამდენ კილომეტრის შემდეგ ესა და ეს დასახლებული პუნქტი არის. ასევე მოძღვრება ჩვენთვის და სწავლება ეს ხშირად არის როგორც გზის მაჩვენებელი. და ის გზის მაჩვენებელი, რომელიც უარყოფს ტანჯვებს და გეუბნება, რომ არ გექნება ქვეყანაზე ტანჯვა, ის ღმერთისგან არ არის. რატომ არ არის ღმერთისგან? იმიტომ რომ წმინდა წერილი სხვა რაღაცას ლაპარაკობს. დიდი განსასწრებით გმართებს ჩვენ ღმერთის სამეფოში შესვლა. ამიტომ შემოზრფასებო მინდა უბრალოდ ვიცოდეთ, რომ აი ეს ყველაფერი რაც ჩვენ ცხოვრებაში გვხვდება, ეს ყველაფერი იმისთვის არის დაშვებული, რომ ადამიანი უფრო მეტად გაძლიერდეს, დაღვინდეს, გაიზარდოს და უფრო მეტად გახდეს ღმერთზე დამოკიდებული. იგრძნო ის, რომ ღმერთი გჭირდება შენ ცხოვრებაში. ადამიანები, რომლებიც იოლად აღწევენ რაღაცეებს, მათ ცხოვრებაში იცით განცდა არის, რომ ღმერთი კი არ ჭირდება, თვითონ აღწევენ რაღაცეებს, მაგრამ არის ხანდახან ჩვენ ცხოვრებაში, როცა სიზნელეებში უფალი უბრალოდ შორს დგას, შორს კი არ დგას, იქვია, მაგრამ გაცდის რაღაცეებს. ყველაფერი ისე არ მოდის შენ ცხოვრებაში, გვხვდება შენ ტკივილები და მინდა ცნობილი ისტორია,
იოსების ისტორიაზე 1-2 სიტყვა გითხრათ. შეგიძლიათ სახში წაიკითხოთ დაბადების წიგნის 37 თავიდან დაწყებული 50 თავამდე ეს ისტორია არის. სადაც ბევრ რამეს ისწავლით თქვენ. მაგრამ მოკლედ გეტყვით ამ ისტორიაში, რომ აქ არის იოსებზე ლაპარაკი. იოსები, რომელიც შვილებს შორის გამორჩეული ყავდა მამას. იოსები, რომელსაც ღმერთი ელაპარაკებოდა. არ დავივიწყოთ. ღმერთი წინასწარ სიზმარში აჩვენებდა იმას, რაც ბოლოში იქნებოდა, რაც მის დიდებას მოემსახურებოდა. და როცა ყმაწვილმა იოსებმა ამით დაიწყო ტრაბახი, ძმებმა მოიძულეს. მის ისტორიაში ვხედავთ ძვირფასებო, იოსების ისტორიის სირთულეებში, რომ ძმებმა შური იძიეს მასზე და მონად გაყიდეს. წარმოგიდგენია? შენმა ღვიძლმა ძმებმა ადგენენ შეგმოჭეს და მიყიდეს ვიღაც უცხო ტომელებს და იმათ წაგიყვანეს თავის ქვეყანაში. ალბათ ადვილი გადასატანი იოსებისთვის არ იქნებოდა. მარტო ის კი არა, მონარო გახდა. იქიდან დაწყებული, რომ ძმებმა გაყიდეს, ძმებმა მოიძულეს. შემდეგში ვხედავთ, რომ უცხო მიწაზე როცა მოხვდა იოსები, როგორც მონა იყო იქ. შემდეგ თავისი ღვთისმოსაობის გამო, რომ არ იკადრა უკადრებელი და დარჩა ერთგული ღმერთისა და თავისი ბატონისა, ვისაც ემსახურებოდა და არ უღალატა მას, ამის გამო ბატონის ცოლმა ცილი დასწამა, რომ იოსები მასზე ძალადობდა. და ამის გამო უდანაშაულო ადამიანი ციხეში მოხვდა. საპყრობილეში მოხვდა. რა ადვილად შეგვიძლია ჩვენ ამ ისტორიაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ წარმოგიდგენიათ აი ამ შემთხვევებში რამდენი გულისტკივილი არის შადებული, იმედგაცრუება. კაცი ღმერთის ნებას ასრულებ, წმინდად გეხარ და ამისთვის ციხეში გაგდებენ. ამ დროს დიდი ალბათობით, დიდი ალბათობა იმისი, რომ ადამიანმა უარი თქვას ღმერთზე. ჩემი ღმერთი, მე მისი გულისთვის ამას ვაკეთებ და ციხეში ჩამაგდეს. მაგრამ იოსებმა ამ ყველაფერს გააუძლო. შემდეგ ხედავთ ძვირფასებო, რომ წლების განმავლობაში ის დავიწყებული იყო, საპატიმროში იჯდა და დავიწყებული იყო. ყოველ შემთხვევაში იოსებს ეგონა, რომ დავიწყებული იყო. მაგრამ ღმერთს თავისი გეგმა, თავისი დრო და დადგენილი ვადები ჰქონდა. შეიძლება იოსებს ეგონა, რომ დაავიწყდათ ყველა საპყრობილეს უფროსსაც, პატიმარი რომელიც გაუშვეს, რომელიც დაპირდა, რომ იოსების საკითხს მოიტანდა ფარაონის წინაშე, გადის დრო და ყველასგან მივიწყებული არის. ბევრი წიგნი მაქვს საკითხული ბავშვობიდან, დეტექტიური რომანები, ადამიანების ისტორიები, ცხოვრებები, პატიმრები. და იცით რა არის უმოძრფასება? ეს რთული პერიოდი იყო იოსებისთვის. უდანაშაულო ადამიანი ყველასგან დავიწყებული, მაგრამ ღმერთს არ დავიწყებია იოსები. საჭირო დროს ღმერთმა ის აღამაღლა. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ეს ყველაფერი რაც იოსებმა გაიარა, ეს იყო იოსების შინაგანი პიროვნების ზრდა და ღმერთზე უფრო მეტი დამოკიდებულება. იოსებმა ეს ყველაფერი გაიარა, გამოიწვრთნა ძვირფასებო. მან ირწმუნა, რომ ღმერთი ყოველთვის მის გვერდით იყო. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ რამ მდგომარეობაში არ უნდა იმყოფებოდე შენ, იცოდე ღმერთი ყოველთვის შენს გვერდით არის. როგორი განცდაც არ უნდა გქონდეს, შეიძლება ლოცვის პასუხი იგვიანებს, შეიძლება შენ სირგლის სიტუაციები უფრო მეტად მძაფრდება, მაგრამ თუ მართალი ხარ, იცოდე ღმერთი შენთან არის. ღმერთი არ გტოვებს, შეიძლება მიტოვებულად გონია თავი, როგორც იოსებს საპატიმროში ყოველ დღე. წარმოგიდგენია პატიმარი ზის ციხეში და პატიმარი, რომელიც გადის ისე უნება, ფარაონთან დაახლოებული, მეფესთან დაახლოებული პირი იყო, მის საკითხს მოიტანდა ფარაონის წინაშე, ალბათ ყოველდღიური მოლოდინი იყო. აი ახლა გაიხსნება საპატიმროს კარი და გამიშვებენ, აი ახლა გაიხსნება. მაგრამ გადიოდა დრო და იოსები ისევ გამოკეტილი იყო, მაგრამ ღმერთისგან დადგენილ დროს გაიხსნა საპატიმროს კარები. შემოძრფასებო, შეიძლება იოსებივით ორმოში იმყოფები, სადაც ძმებმა ჩააგდეს. შეიძლება არასასურველ სიტუაციებში ხარ და ეშმაკი გიტევს. შეიძლება შენ დღეს
ლოცულობდა პასუხი არ არის. ნუ გექნება განცდა, რომ შენ მიტოვებული ხარ. უბრალოდ შენ მოყვარული мама გზრდის სამუდამო სიცოცხლისთვის. გწვრთნის რომ შენ ჩამოყალიბდე ძლიერ პიროვნებად, ჩამოყალიბდი ადამიანად, თავდაბალი, გულისხმიერი, სხვებისადმი თანაგზნობის გამომხატველი ადამიანი. არა ამაყი და ამპარტავანი, მაგრამ თავდაბალი მსახური ღმერთისა და მისი ერისა. ამიტომ როდესაც შენ ცხოვრებაში მოდის წვრთნა, აი ამ დროს ვფასებო, არ დაეცე სულიერად, იოსები სულიერად არ დაეცა. მან წრფელი ხასიათი შეინარჩუნა. შეინარჩუნე წრფელი ხასიათი. ამაზე მნიშვნელოვანი შენ ცხოვრებაში არაფერი არ არის. შეინარჩუნე წრფელი ხასიათი ოჯახთან დამოკიდებულებაში. წრფელი ხასიათი და-ძმებთან დამოკიდებულებაში, შვილებთან დამოკიდებულებაში, სოლქრობაში, აბსოლუტურად ყველაფერში, მსახურებაში წრფელი ხასიათი შეინარჩუნე. რაღაცები შეგვეშლება, მაგრამ ღმერთს უნდა წრფელი ხასიათი ჩვენში. უღალატო ხასიათი. ორა ძნელია დღეს მოძებნო ადამიანი. ვისაც შეიძლება დაეყრდნო და არ გიღალატოს იმ ადამიანმა. უღალატო ადამიანები დეფიციტია დღეს ამ ქვეყანაზე. შეიძლება ეძებოდა ვერ იპოვა, მაგრამ მიიღე გადაწყვეტილება, შენ იყავი ასეთი უღალატო ადამიანი. მე მინდა გითხრა, ღვთისმსული გელაპარაკება შენ, მიიღე გადაწყვეტილება, რომ იყო უღალატო ადამიანი. თუ შენ ფიქრობდი, რომ არავის ნდობა არ შეიძლება, იმედგაცრუებული ხარ, დღეს უფალი გეუბნება, შენ იყავი ასეთი ადამიანი. შენ იყავი უღალატო ადამიანი. შენ ჩაიდე გულში, რომ არასდროს არავის არ უნდა უღალატო, არც ფიქრებში, არც საქმით, არც სიტყვით, არც საქმეში, არც მორალურად, არც საქმიან ურთიერთობებში არ უღალატო არავის. ღმერთს უყვარს წრფელი ადამიანები და ეს წრფელი ადამიანი სადაც არ უნდა აღმოჩნდეს, ორმოში იქნება, საპატიმროში იქნება, სადაც არ უნდა იყოს, ღმერთი არ მიატოვებს მას. იმიტომ არ მიატოვებს, რომ ღმერთის თვალები მიპყრობილია მართალთა მიმართ. და თუ შენზე რაღაც არის დაშვებული, იცოდე ღმერთი გწვრთნის და გზრდის. არ გაინტერესებს ბოლოს იოსებმა რა თქვა? დაბადების 50 თავის მე-20 მუხში წერია. ბოროტება კი განიზრახეთ. ამას თავის ძმებს ელაპარაკება უკვე. როცა წლების შემდეგ შეხვდნენ ერთმანეთს. იმიტომ რომ ძმებმა გაყიდეს მოიშორეს თავიდან, მაგრამ ვისაც ბიბლია წაკითხული არ აქვს, შეიძლება ვერ მიხვდეს ახლა უცბად რას ვლაპარაკობ. მაგრამ ამ ისტორიაში წერია, აი ამ საპატიმროს შემდეგ, ამ ყველაფრის შემდეგ იოსები ამაღლდა და ფარაონის შემდეგ პირველი კაცი გახდა ეგვიპტეში. ეს შეიძლება თქვათ იყო ფარაონმა თქვა, მე მხოლოდ ტახტით ვიქნები შენზე მაღლა. დანარჩენი მისი მოვალეობა იყო, როგორც პრემიერ-მინისტრი, ყველაფერს იოსები წყვეტდა და როცა ამაღლდა დიდებაში, როცა ქვეყანაზე შიმშილობა იყო და პურის საყიდლად ეგვიპტეში მიდიოდნენ სხვადასხვა ქვეყნებიდან მისი ძმები ჩავიდნენ. მათ არ იცოდნენ, რომ მათი გაყიდული ძმა ეგვიპტეში ამ დონეზე ამაღლებული იყო. ვერც იცნეს. მაგრამ როდესაც იოსები გამოეცხადა მათ, როცა ისინი შეშინებულები არიან და გონიათ, რომ იოსები მათზე შურს იძიებს, იოსები ეუბნება, ბოროტება კი განიზრახეთ ჩემ წინააღმდეგ, მაგრამ ღმერთმა სიკეთით მოაქცია იგი. რათა ექმნა ის, რაც დღეს ხდება, ეხსნა მრავალი ხალხის სიცოცხლე. ნახეთ, პოზიტივი დაინახა იოსებმა და უთხრა, თქვენ კი გამყიდეთ მე, თქვენ კი ასე მომეკეცით თავის ძმებს ეუბნება, მაგრამ ღმერთმა ეს ყველაფერი სიკეთეთ მოაქციაო და რისთვის? რომ აი ამ დროისთვის ფაქტიურად იოსების დამსახურება იყო ღვთისგან მინიჭებული სიბრძნით, რომ 7 წლის განმავლობაში ეგვიპტეში რაც მოსავალი მოდიოდა შეინახეს და შემდეგ როცა შემდგომი 7 წელი სოფლიოში შიმშილობა იყო, ეგვიპტეში პური იყო. ეს იოსების დამსახურება იყო. მრავალი ადამიანის სიცოცხლე იხსნა იმ პერიოდში იმ დაგროვილმა დოვლათმა. რაც იოსების სიბრძნით მოხდა, ღმერთისგან მინიჭებული, რა თქმა უნდა. და იოსები ეუბნება, ღმერთმა ეს ყველაფერი სიკეთეთ მოაქცია. ძმებს უარ გაეყიდათ, იოსები ეგვიპტეში არ მოხვდებოდა, ქვეყანაზე შიმშილობა იქნებოდა, მათ ოჯახსაც შეეხო შიმშილობა. და ეგვიპტეში ჩადიოდნენ პურის საყიდლად.
იოსები რომ არ ყოფილიყო, არცად ჩასასვლელი არ ექნებოდათ. პრინციპში ბოლოს ასე აღმოჩნდა და იოსები ამიტომ ეუნება თქვენ კი ბოროტება გამიკეთეთ, მაგრამ ღმერთმა სიკეთე მოაქცია, რათა მრავალი ადამიანის სიცოცხლე ეხსნა. ამინ. დიდება ღმერთს ზრფასებო. ამიტომ მინდა გითხრათ ზრფასებო, რომ სირთულეები იოსების ცხოვრებაში ეს შემთხვევითი არ იყო. ჩვენ ხშირად შემთხვევითი გონია რაღაცების ცხოვრებაში, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ღმერთმა აი ამ სიზნელეებში, რაც იოსებს შეხვდა ფაქტიურად, მისი ხასიათი განავითარა. სიზნელეებში ვითარდება ჩვენი ხასიათი. მოთმინება, გულწრფელობა და სიბრძნე. აი ეს თვისებები იოსების ცხოვრებაში არ ჩამოყალიბდებოდა, რომ ყოფილიყო მხოლოდ კომფორტი და სიმშვიდე. კომფორტში და სიმშვიდეში ხშირად ეს თვისებები არ ყალიბდება, მაგრამ რასაც დღეს ვამბობთ, რომ მისი თავდაბლობა, მისი მოთმინება, მისი გულწრფელობა და სიბრძნე, რაც იოსებმა გამოიჩინა, ეს ყველაფერი იმ წრთულის შედეგი იყო, მან გაიარა ცხოვრებაში. კომფორტში და სიმშვიდეში მას ეს არ ექნებოდა და ასეთ პიროვნებად არ ჩამოყალიბდებოდა. ამიტომ ჩემო ძვირფასო ძმებო და დებო, ღმერთის სიყვარული გწვრთნის და შენ სიზნელეებში ნუ იფიქრებ იმას, რომ ღმერთისგან მიტოვებული ხარ, რომ ღმერთმა თავისი სიყვარული აიღო შენგან, პირიქით ღვთის სიყვარული შენს გვერდით არის. ის არასდროს არ აქტოვებს, უბრალოდ როცა ხარ ისეთ მდგომარეობაში, როცა იგვიარებს შენი ლოცვის პასუხი, როცა შენს გარშემო მძაფრი სიტუაციებია, ამ დროს თუ წვრთნას დაექვემდებარები, თუ შენ გეცოდინება, რომ შენ ღმერთს უყვარხარ და ის არ აქტოვებს და შენს გვერდით არის, თუ შენ ამას მტკიცედ ჩაიბეჭდავ და სხვა ფიქს არ დაუშვებ, აუგს არ იტყვი ღმერთზე, ისევ ისეთი გულწრფელი დარჩები, გავა დრო და შენი ხასიათი სხვანაირი იქნება. შენ უფრო ვარგისი იქნები ღმერთის სამეფოსთვის. გაივლის წლები, გავა დრო და ხშირად ჩვენ იცით რა, მე წლების შემდეგ ხვდები ხოლმე ჩემს ცხოვრებაში რაღაცები რო იყო არასასიამოვნო მომენტები. წლების შემდეგ ყოფილა რომ ანალიზი როცა გამიკეთებია, მიფიქრია და მივხვდი, აი იმ დროს ეს რადო იყო დაშვებული. იმ დროს ვერ ხვდებოდი. იმ დროს ერთი რაღაცა რჩებოდა, უბრალოდ მიენდე ღმერთის სიყვარულს, უფალი არ რტოვებს. იმ დროს ყოფილა მომენტები ჩემს ცხოვრებაში, რომ არც გრძნობა, არც ემოცია, მაგრამ უბრალოდ ცივი გონებით ღმერთის სიტყვისადმი დანდობა. იყო ის, რომ ვენდობოდი უფალს, რომ ბიბლია ამბობს, მე თქვენ არ დაგტოვებთ. დედამ რომ მიატოვოს თავისი შვილი, მე თქვენ არ დაგტოვებთ, ამბობს ღმერთი. ჩვენ ხედავთ, რომ ცხოვრებაში მოვიდა ისეთი დრო, დედებიც კი ტოვებენ თავიანთ შვილებს, მაგრამ უფლის სიტყვა ძალაშია, დედამაც რომ დატოვოს, მე თქვენ არ დაგტოვებთ. ჰალელუია. და როცა ყოველთვის მჯეროდა, რომ ამ სიტყვის, რომ ღმერთმა ეს თქვა და იმ წუთში ვერ აგრძნობ, მიტოვებულად აგრძნობ, მაგრამ წამს და მჯერა, ღმერთმა თქვა, არ დაგტოვებთ. და თუ ღმერთმა თქვა, ღმერთის სიტყვის ამჯერა. და ყოველთვის როცა ვინ უგეშებდი ამ სიტყვით ჩემ თავს, რომ ღმერთს უყვარვარ და არ მტოვებს, გავიდა დრო, გავიდა წლები, ერთხელაც მივხვდი, რატომ იყო ის ყველაფერი, ზუსტად რისთვისაც იყო და რაც ღმერთმა გააკეთა და მithქვია, ღმერთო, მანამდეც მithქვია დიდება შენ, მაგრამ ეს დიდება გულიდან გამოსული სხვა იყო, იმიტომ რომ მივხვდი, იმ წვრთნამ რა შედეგი მოიტანა ჩემს ცხოვრებაში. ამინ. ამიტომ ჩამოზრფასებო და გვეხმაროს უფალი. დღეს ჩვენ საქორწინო ცერემონიალიც გვიქნება აქ, მაგრამ სანამ მოვლენ კიდევ მაქვს დრო და მოდი ცოტა წინ წავიწიოთ. ღმერთი წვრთნის, მოდი ყველამ ვთქვათ, ღმერთის სიყვარული წვრთნის. ჰალელუია, ცოცხალყმის დიდება. პირველი რაც უკვე ვთქვით, ზრფასებო, ღმერთი წვრთნის ჩვენ სირთულეებში, რომელიც გარედან მოდის. მაგრამ მინდა ასევე გითხრათ, არის რაღაც, რაც ჩვენ შიგნიდან მოდის. ეს არის სულიწმინდის ხმა და სულიწმინდის შეგონება. წვრთნა ყოველთვის არ არის ფიზიკური და გარედან. ხანდახან ხდება შინაგანი შეგონებაც. არ ყოფილა შენ ცხოვრებაში რაღაც თქვი და შემდეგ გითქვია. ეგ არ უნდა მეთქვა. გქონიათ ასეთი რამე? ან შინაგანად იყო,
შთაგონება რომ მოინანია და მობრუნდი ისე. ეშმაკი ამას არ გეტყვის. ხტები? არც იმას გეტყვის, ეგ არ უნდა მეთქვაო. პირიქით ბოროტი ხმა გეტყვის, ეგ კი არა, უფრო მეტიც უნდა გეთქვა. აი ესეც უნდა დაგემატებინა. მაგრამ უფალი, როცა გელაპარაკება, შენ ხვდები, ეგ არ უნდა მეთქვა. შემდეგ ეშმაკი არ გეტყვის, ბოროტი ძალა, მოინანია და მობრუნდი ისე. რა გჭირდა მოსანანიებელი? არ ქონიათ ასეთი ხმა? რა მჭირს მე მოსანანიებელი, მართალი ვიყავე. მაგრამ უფალი გეუნება, მობრუნდი და მოინანიე. გაერიდი ამ საქციელს, არ ქონია შინაგანი შემეცნება? ღვთის სული ჩვენში გინდან გვასწავლის, გვარიგებს. ხშირად გველაპარაკება, ეგ არ უნდა გეთქვა. ხშირად გველაპარაკება, ასე არ უნდა მოქცეულიყავი. ხშირად გველაპარაკება, ეს მოინანიე. ხშირად მიგითითებს, ეს გააკეთე შვილო. და შენ ყველაზე კარგ შემთხვევაში გგონია შენი სინდისის კეჭდა. მაგრამ ღმერთის სული გველაპარაკება ჩვენი სინდისის მეშვეობით. ღმერთის სული ელაპარაკება ჩვენ სინდის, ჩვენ შინაგან ადამიანს და ჩვენ გვასწავლის. ამენ. დიდებული არის ჩვენი უფალი. ნასტობი სიტუაციაა. ქონიათ რაღაც მსგავსი ცხოვრებაში? აბა კარგად გადახედე. ის ჩუმი ნაზი ხმა. რატომ გეუბნებით იცით ამას? ღმერთი მოძალად ღმერთი არ არის. ღმერთს ყველაფრის გაკეთება შეუძლია ჩვენ ცხოვრებაში, მაგრამ ღმერთი ჩვენს ნებართვას ელის. ეშმაკი განსხვავებულია. მას ყველაფრის გაკეთება არ შეუძლია, მაგრამ ძალით იჭრება ჩვენ ცხოვრებაში. ხოლო ღმერთი გელოდება შენ. თუ ღმერთს მისცემ უფლებას შენ, თუ შენს ნებას განაწყობ ღვთის წინაშე და ეტყვი უფალო, ჩემი ნება კი არა, შენი ნება იყოს. თუ შენ ღმერთის სულს ეტყვი, სულ ოწმინდა შენ მელაპარაკე. გზნობიარე გამხადე შენს მიმართ. შედეგი არ დააყოვნებს. ღმერთის სული ელაპარაკება ადამიანებს. ამინ. ამიტომ მოდი კარგად გადახედე, ჩემო ზრფასო ადამიანო. რას გელაპარაკება ღმერთის სული? ის მოლაპარაკე ღმერთი არის. ამიტომ ელაპარაკე მას. ის არ არის უბრალოდ ძალა. ის პიროვნება, რომელიც შენ შიგნით ცხოვრობს. განავითარე მასთან ურთიერთობა. და ის საჭირო მომენტში, საჭირო სიტყვას მოგაცვი შენ. საჭირო დროს გაგამხნევებს. საჭირო დროს სიბრძნეს მოგცემს, გონიერებას მოგცემს. და განსაკუთრებულად მახსოვს, ჩვენი ძმები გვასწავლეთ ხოლმე და გვეუბნებოდნენ. მაშინ კომუნისტური რეჟიმის პერიოდში რომ დავდიოდით და ვქადაგებდით, იყო ხოლმე ისეთი ინციდენტები, რომ სადღაცას დაგიჭერდნენ, სადღაცას დაკითხავდნენ და ჩვენი მწყემსი ამბობდა ხოლმე. არ იფიქროთო, რაზე უნდა ილაპარაკოთო. წმინდა წერილი ამბობს, რომ იმ დროს შენი მამისგან გექნება, ღმერთის სულისგან გექნებათო თქვენ მოცემული რა უნდა თქვათ. და ეს ჩვენ სითამამეს გვაძლევდა. და იცით, როცა მახსენდება მე, როცა ან დაგვიჭერდნენ უშიშროების თანამშრომლები, ხანდახან უფროსები, როცა მოდიოდნენ ხოლმე და კითხავდნენ, მართლა ღვთის სული მოქმედებდა. მახსოვს ხელდადება რომ გააკეთეს ჩემზე და მაკურთხეს ეკლესიის მსახურად. ერთი კვირა იყო გასული და დამიბარეს ერთ-ერთ განყოფილებაში. მაშინ სამხედრო კომისარიატები იყო. მანამდე სხვა ისტორია მქონდა, ოფიცრების კურსებზე უნდა და ჩემი წაყვანა, იმიტომ რომ საიდუმლო რაღაც ნაწილში მსახურობდი ჯარში და იმის შემდეგ უნდათ რომ ოფიცერი ყოფილიყავი და დიდი გაწევ-გამოწევა ჰქონდა იქაც და ბოლოს კითხვა დაუსვი კომისარს, ჩემგან საბჭოთა ოფიცერი გამოვა? შემომხედა მითხრა, მართალი ხარო, შენგან საბჭოთა ოფიცერი არ გამოვაო და გამანთავისუფლა. მაგრამ როცა მსახურად მაკურთხეს, ერთი კვირა იყო გასული. მიბარებენ, შევედი განყოფილებაში, მეთქი თქვენ დამიბარეთ, არა, ჩვენ არ დაგიბარეთ. მეორე განყოფილებაში შევედი, ჩვენ არა. მესამე განყოფილებაში, ჩვენ არა, მაგრამ მაიცა გამოვიდა გარეთ და მითხრა, ჩვენ არ დაგიბარეთო, მაგრამ ამ ხანაგები მოვლენო უშიშროების კომიტეტიდან, იმათთან უნდა შენთან ლაპარაკიო. კარგი, დავჯექი, ველოდები, შემოვიდა ერთ-ერთი პიროვნება.
ჩაცმული შარვალ კოსტუმში, ხალხსტუხით, შევიდა იმ განყოფილებაში, ცოტა ხნის მერე გამოვიდა იმ კაცთან ერთად და ჩემზე იაჩვენა. მოვიდა, გამეცნო, გამიყვანა გარეთ და რამოდენიმე საათი საუბრობდით ჩვენ. ჯერ დაყვავებით. ჩემთან რატომ მოხვედით ვეკითხები? არა, შენთან მოვედით როგორც ეკლესიის წევრთან. მაშინ ვიგაყიდეს თავი. ტერმინოლოგია. როგორც ეკლესიის წევრთან მოვედით. რატო აქამდე არ მოდიოდით როგორც ეკლესიის წევრთან? მაგრამ რო გაიგეს რომ უკვე ეკლესიის სახური ვარ, ძველ თაობასთან ვერაფერი გამოვიდათ და თქვენს რომ ეს ახალგაზრდა თაობა არის და ალბათ როგორც გვინდათ ისევ ამოძრავებთ. მაგრამ ვერ გაუვიდათ ეს. 3 საათი ვილაპარაკეთ თუ 4 საათი დაახლოებით. ბევრი კითხვა დამისვა. პასუხობდი და იცით რა იყო? მართლა აი წყალივით მოდიოდა პასუხების ზეციდან. ისეთი სიბრძნით, ისეთი გონიერებით, რომ ეს გამოსტილი უშუალობის თანამშრომელი პირდაღებული მიყურებდა. და ბოლოს მერე ბუქარაზე გადავიდა. ციხეში ამოგალპოთ მეუნება. მე ვთხარ ისეთ რას გეტყვით, როცა ვინათლებოდით მეთქი ჩვენმა ძმებმა ასე გვითხრეს, რომ ქრისტეს სახელის გულისთვის შეიძლება დაგიჭირონ და მოკლან კიდეც. და ჩვენ ამაზე მეთქი მზად ვიყავით და მოვინათლეთ. ისე რომ მეთქი ეს და ბოლოს მეუნება. ბოლოს საუბრის შემდეგ. მე დღეს ბევრი რამე ვისწავლე თქვენგანო. და ასე დავშორდით. და ისიც რა რო წამოვედი, ღმერთს მადლობას ვწირავდი ისიც რისთვის, რომ აი იმ საუბარში რომ ცხადათა გრძნობდი, რა წერილში წერია, რომ ღმერთი სული ილაპარაკებდა ჩვენში. აი ის განცდა რომ უფალი იძლეოდა სიტყვას და უფალი პასუხობდა მათ და მათ არაფერი არ შეეძლოთ ეთქვათ იმ პასუხის წინააღმდეგ ეს ცხადად დავინახე მაშინ. ეს იყო ღვთის ძალა. ამიტომ შემოზრფასებო, მტკიცად უნდა გვახსოვდეს რომ ჩვენ მიტოვებულები არა ვართ. მოდი ყველამ თქვა, ჩვენ მიტოვებულები არა ვართ. ღმერთის სული ზრფასებო, ჩვენ ველაპარაკება, შინაგანად მოდის შეგონება. იოანეს 16:8 წერია და როცა მოვა იგი ამ ხელს ღვთისმოფელს ცოდვის, სიმართლისა და განკითხვის გამო. ამინ. როცა ის ღვთისმოფელში მოვა, ამაზე სულიწმინდაზე არის ლაპარაკი. ის ქვეყნიერებას ამხელს. ის ჩვენ გვასწავლის. ის გვარიგებს ჩვენ. დღეს ამაზე შევჩერდები ჩამოზრფასებო და მოდი რისკენას მინდა მოგიწოდოთ. ეს ორი რამ, რაზეც ვილაპარაკეთ დღეს. ღმერთის სიყვარული წვრთნის ადამიანს. ამინ. ამიტომ ნებისმიერი განსასწრების დროს დაინახე შენი ღმერთის სიყვარული. ღმერთის სიყვარულს მარტო მაშინ ნუ ხედავ, როცა კურთხევები მოგდის, როცა ჯიბესავს ეგ ფულით, როცა ყველაფერი ირგვლივ კარგად არის. და ამ დროს ამ ღმერთს როგორ უყვარვა, ნახე როგორ მაკურთხა ღმერთმა. ამ დროს მეორე გისმენს განსასწრებს გადის. შეიძლება ჯიბეც არიელი აქვს. მან შეიძლება იფიქროს, როგორ ეხლა მე რომ ამ მდგომარეობაში ვარ, მე არ უყვარვარ ღმერთს. ცოტა ფრთხილი ვიყოთ ესეთ გამონათქვამებშიც. მაგრამ მე მინდა გითხრათ, ვისაც ჯიბესავს ეგ არიელი გაქვთ, არ აქვს მნიშვნელობა. ღმერთის სიყვარული არ გტოვებს ჩვენ ცხოვრებაში. თუ გააქვს, მადლიერებით მიიღე და გაუნაწილე იმას, ვისაც არ აქვს. უფრო გაკურთხებს უფალი. თუ არა გაქვს თავს დამცირებულად მოგზნობ, წვრთნას გადიხარ. მოციქული პავლე ამბობს, მე ვისწავლეო გულუხობაში ცხოვრებაც, ანუ როცა სიუხვე ჰქონდა უпроსორად და ვისწავლე გაჭირვებაში ცხოვრებაც. ეს წვრთნა არ იყო მოციქული პავლეს ცხოვრებაში? ჩვენც ვიწვრთნებით შემოძრფასებო და დებო და მოდი აი ამ ღმერთს, აი ამ სიყვარულისთვის, რომელიც წვრთნის და ღმერთს იმ სიყვარულისთვის, რომ შიგნიდან სულიწმინდის მეშვეობით გველაპარაკება და გვარიგებს, მოდი მადლობა უთხრათ. ამინ.